რატომ მოხვდა პედი პიმბლეტს ილია თოფურიას ხელი სასტუმროს ფოიეში? ერთი დღე იყო, ავდექი და ტვიტერში წავიკითხე ესეთი კომენტარი, რომ არ ვიცი რაზე ქონდა გურამ ქუთათელაძესთან შელაპარაკება პადი პიმბლეტს და უცებ წავიკითხე კომენტარი, რომ აი ეხლა მესმისო რატო რუსებიო ბომბავდნენო საქართველოს, იმიტომ რომ დებილები ხართო, თუ რაღაც მასეთი დაწერა და ეგ კომენტარი რო წავიკითხე, ხო, ანუ ჯერ თავიდან არ მჯეროდა, ხო, რომ ანუ როგორ ადამიანს შეგიძლია ესეთ სიტუაცია, ანუ დამცინავად აიგდო, ხო? სიტუაცია, სადაც უდანაშაულო ხალხი კვდება, ბავშვები კვდებიან, ქვეყანა არ არის კაი სიტუაციაში, ხო? ანუ საშინელებაა, ხო, ომია, ხო? მე 2008 წელს, ანუ აქ ვიყავი, შეიძლება ისე ღრმად არ ვიყავი ომში, მაგრამ ანუ ეს ამ ყველა სიტუაციამ ხო ჩვენზე ხო გადაიარა ყველაზე, ხო? ზოგი ახლობელი ყავს, მამა მოკვდა ომში, ზოგს ბიძაშვილი, ანუ ყველა სიტუაციას ხო ვხედავთ, ხო? ანუ და ამას დამცინავად რო იგდებს ვიღაცა, ანუ სისხლი გასხავს ხო ადამიანს თავში. ანუ ეგ იყო იმის მიზეზი, რომ ჩემი ხელი რომ მოხვდა მათ.